შუადღემშვიდობის თქვენ დღის სტუმარს უყურებთ, მე თათა ჩიკვილაძე ვარ. დღეს 13 ივნისია, გლოვის დღე. ღვარცოფი, რომელიც 2015 წლის 13 ივნისის ღამეს მთიდან მოწყდა და თავს დაგვატყდა, დღემდე არ განელებულა. 5 წლის წინ მდინარე ვერეს ადიდების შედეგად 1000-ზე მეტი ადამიანი დაზარალდა, გარდაიცვალა 22 და უგზო-უკლოდ დაიკარგა 2. უსამძიმრებ ყველას, რომელთაც დაკარგეს ოჯახის წევრები და ახლო ადამიანები. 13 ივნისის სტიქიის შედეგად მნიშვნელოვანი ზიანი მიადგა თბილისის ზოოპარკს და იქ მობინადრე 3300 ცხოველს. აოხრდა გზები, ხიდები, საკომუნიკაციო სისტემები და სხვა. 2015 წლის ივნისის მოვლენების შემდეგ ყოველი ივნისის წვიმა შემზარავი გახდა, მაგრამ 13 ივნისმა ასევე დაგვანახა, როგორი ერთიანი შეიძლება იყვნენ ადამიანები, როცა მათ საერთო წუხილი და მიზანი ამოძრავებთ. ღვარცოფთან პირისპირ დარჩენილი უსუსურობით სავსე ადამიანები ქუჩაში ერთმანეთის დასახმარებლად გამოვიდნენ, მაგრამ ღვარცოფის შედეგად დამდგარი ზიანის მოწმენდა და ერთმანეთისათვის ხელშეწყობა არ ყოფილა ერთადერთი რამ, რის გამოც მაშინ უმეტესად ახალგაზრდები ქუჩაში გამოვიდნენ. სამსახურეობრივი გულგრილობის ფაქტზე მაშინდელმა პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა გამოძიება დაიწყო თბილისის ზოოპარკის დირექტორის ზურაბ გურიელიძის წინააღმდეგ და ეს მას შემდეგ, რაც ვოლიერიდან დაძვრენილმა ვეფხვმა 40 წლამდე ადამიანი დაგლიჯა მიტოვებულ შენობაში, მიტოვებული ლაგუნა ვერეს ტერიტორიაზე. კანცელარიის წინ გამართულმა გურიელიძის მხარდამჭერმა საპროტესტო აქციამ იმ დღეებში კიდევ ერთხელ დაგვანახა სპონტანური და ერთიანი სამოქალაქო აქტივიზმის ძალა და მნიშვნელობა. და ეს ბოლო წლებში არ იყო ერთადერთი ასეთი ტიპის აქცია. საბოლოოდ კი 13 ივნისმა გთხოვა დაგვენახა, რომ საერთო მიზნისათვის გაერთიანება ეს მნიშვნელოვანია და ამავე 13 ივნისმა გთხოვა გვესწავლა, რომ წინდახედულობა უმთავრესია, რადგან უპასუხისმგებლობას, დაუგეგმაობასა და არაშორს მჭვრეტელურ ნაბიჯებს ტრაგედიამდე მივყავართ ადამიანები. და ეს ტრაგედია ნამდვილად იქნებოდა მასშტაბებით უფრო პატარა, რომ მაშინ თბილისის მთავრობასა და შესაბამის სამსახურებს დროულად ემოქმედათ, იმისათვის, რომ ახალგაზრდა ივლიტა ჯუღელი საკუთარი სახლის სახურავიდან არ მოეწყვიტა წყალს მისივე მეუღლის თანდასწრებით და მასთან ერთად არ წასურყვნენ მალხაზი, გულიკო, გივი, მარიამი, ჟანა, ნანა, სვეტლანა, ლიანა, ინდირა, ნატა, ნუგზარი, ნინა, გურამი, კარპო, ზურაბი, დავითი, ელიზა და სულიკო. და დღემდე უგზო-უკლოდ არ დაკარგულიყვნენ ელიზბარ ბაღაშვილი, ბექა ბუთურიშვილი და სერგო კაპანაძე. კიდევ ერთხელ მიიღეთ ჩემი სამძიმარი და სურვილი, რომ ასეთი ამ ქვეყნის ისტორიაში წინდაუხედაობით აღარასოდეს განმეორდება და რომ საზოგადოების წევრებს, სამოქალაქო აქტივისტებს ქუჩაში არა ტრაგედიები, არამედ რაიმე ფუნდამენტურად კარგი და ამ ქვეყნისათვის სასიკეთო გააერთიანებს ამავე ქვეყნის ქუჩებში. კიდევ ერთხელ გადავავლოთ თვალი, რა ხდებოდა 5 წლის წინ 13 ივნისს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, თქვენ უყურებთ დღის სტუმარს და ჩვენი პირველი სტუმარია ბეჟან ლორთქიფანიძე. მოგესალმებით ბატონო ბეჟან, მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. ეხლა მახსენდებოდა, რომ 5 წლის წინ ამ დღეს მე გამიმართლა და არ ვიყავით თბილისში, მაგრამ იყავით თქვენ. და ეს ყველას კარგად გვახსოვს იმ ცნობილი კადრებიდან, რომელიც არსებობს არა მხოლოდ ქართულ მედია სივრცეში. თქვენი 13 ივნისი როგორი არის და ზოგადადაც ივნისი როგორი არის თქვენთვის ამ ქვეყნის ისტორიაში, იმიტომ რომ ივნისი ბოლო წლების განმავლობაში ერთგვარ საპროტესტო ტალღებისა და აქციების თვედ იქცა, ასე თუ შეიძლება ითქვას. ხო, მართალი გითხრათ, მეც არ ვიმყოფებოდი იმ ტრაგედიის დროს, როდესაც ღვარცობმა წაიღო ვერეს ხეობა. მე ვიმყოფებოდი ბორჯომხარაგაულის ეროვნულ პარკში, იქ ჰქონდა პროექტი, რომლის მიხედვითაც დათვი უნდა დამეჭერა, საყელო შემება და გამეშვა შემდგომი დაკვირვებისათვის, ეს იყო ჩვენი მიზანი და შესაბამისად აღჭურვილობა, რომ ცხოველები დავაძინოთ, თან ჰქონდა. და როდესაც
დღეს ჩემი მეუღლის დაბადების დღეა, ულოცავ პირდაპირ ეთერში. ვერცდებით დღეს მილოცვას. და დამირეკა და მითხრა რომ აი ესეთი საშინელება ხდება. თავიდან მართალი გითხრათ, მასშტაბი ვერ აღვიქვი, იმიტომ რომ ვერა გამოდიოდა და ტბორავდა მზიურს, მაგრამ როდესაც მითხრა რომ მანქანები მოაქვსო. წარმოვიდგინე ის მასშტაბი რა, მასშტაბიც ხდებოდა და მართალი გითხრათ გამოხსნა ჩემი მეგობრები თბილისის ზოოპარკიდან წარმოვიდგინე რა კატასტროფა ხდებოდა იქ, როდესაც ტაცებლების ვოლიერები ზუსტად იმ ადგილას უნდა ყოფილიყო, სადაც წყალს უნდა გაევლო. და მე დავკავშირდით ჩემ ძმაკაცებთან ლევან ბუთხუს დაურეკე გიორგი დარჩიაშვილის, ზურა გურიელიძეს ველაპარაკე და მითხრეს რომ საშინელება ხდება. თუმცა დეტალები ვერ მითხრეს, რადგან სპეცნაზი აკონტროლებდა პერიმეტრს, აქ არ იყო კარგი თანამშრომლობის მომენტი ორ სამსახურს შორის და როგორც მითხრეს, ძალიან ბევრი ცხოველი გარეთ არის, მაგრამ არ იციან რა მდგომარეობა და მე შევთავაზე ჩემი დახმარება და იმ წელსვე წამოვედი ჩემი აღჭურვილობით უკვე თბილისში. და ის ზუსტად თბილისში რო შემოვდივარ, მართალი გითხრათ, მე თავიდან მეგონა რომ ტაცებლებთან მექნებოდა საქმე, იმიტომ რომ აი ეს ვოლიერები რო გითხარით დარტყის ქვეშ სწორედ ის ადგილია, სადაც წყალიმოს უნდა გაევლო და მე ვიმეორებდი იმ მაგალითად დოზებს წამლისას, რომელიც უნდა გამეკეთებინა კომბინაციები, რა წონის იქნება და ასე შემდეგ და სწორედ როცა შემოვედი თბილისთან, ჩემი ძმაკაცი გიორგი დარჩიაშვილი და თანამშრომელი მირეკავს, რომ ბეჰემოტია გამოსული გარეთ და უნდა დავაძინოთ. ამას საერთოდ არ მოვედი, მართალი გითხრათ და ეს არის იქამდე სანამ თქვენ დააძინებდით, რამდენჯერმე იყო მცდელობა, რომ სხვას დაეძინებინა, მაგრამ ვერ მოხერხდა და მე იყავით თქვენ. როგორ მოხდა ეს? ნუ აი მე როგორც კი შემოვედი, მითხრა რომ პირდაპირ მოდი გმირთა მოედანზე, იქ არის თავისუფლად ცხოველი და რომ მივედი, ნუ იქ საკმაოდ პროფესიონალი ჯგუფი დამხვდა, ვეტერინარები, რომელსაც დიდი მადლობა მინდა უთხრა, მათ შეადგინეს სწორი დოზა წამლისას, მითხრეს სად უნდა ვესროლო, იმიტომ რომ ეს წარმოდგენა არ მქონდა სად უნდა ისროლო, რა ვქვია, ადამიანმა რომ დააძინოს ცხოველი. თქვენ წარმოიდგინეთ, ძალიან სქელი კანი აქვს ბეჰემოს და რაც არ უნდა დიდი ნემსი ქონდეს, ის არ ატანს იმ შრემდე, სადაც გაწოვა ხდება წამლის. და სწორედ ის პატარა ნაწილი არის ყურის ქვეშ, აი აქ არის ყველაზე ნაზიკანი, სადაც შეიძლებოდა მოხვედროდა და ნუ მთხოვეს რომ იქნებ მე მეცადა, იმიტომ რომ რამდენჯერ იყო ნასროლი და აცდა მიზანს. ნუ მეც რა ვიცი, შევეცადე ჩემი მხრიდან ეს ერთადერთი სროლა მქონდა, იმიტომ რომ გარშემო სპეცდანიშნულების რაზმი, ასე ვთქვათ, იმუქრებოდა ცხოველის, რა ვქვია, განადგურებით. მე მესმის მეორე მხრივ არის ძალიან საშიში ცხოველი, ძალიან საყვარლად გამოიყურება ბეგი, მაგრამ ის თუ გაბრაზდა, შეიძლება წაიღოს როგორც დიდმა მანქანამ რამდენიმე ადამიანი. და ეს მოხდა მე შემდეგ გასროლა ამ სტრესულ სიტუაციაში და საბედნიეროდ მოხდა მიზანს. საბედნიეროდ მოხდა მიზანს და მე ეს ფოტო მოხდა ძალიან ბევრი საერთაშორისო გამოცემის გარეკანზე. 13 ივნისის აი შესავალში ვსაუბრობდი, რომ შეიძლებოდა რომ ზარალი აგვეცილებინა, რომ არა წინ დაუხედაობა და ერთგვარი უპასუხისმგებლობაც. მე დღეს დილითაც ვუყურებდი ძველ კადრებს, სადაც თბილისის მერს დავით ნარმანიას მაშინდელ მერს ადამიანები თხოვენ დახმარებას, ის ცდილობს თქვათ კამერების თანდასწრებით არ მოხდეს ეს გვერდი აუქციოს და გაიქცეს ჟურნალისტების კითხვებს მაინც და ის ამბობს, რომ მე ახლა მოვედი იქ, სადაც ყველაზე დიდი წყალი არის და ვიცით ამის შესახებ, მაგრამ და სამაშველო ჯგუფები გზაში არიან. თქვენ როგორ ფიქრობთ, იმ დღეს შეეძლო, რას შეეძლო, რომ აერიდებინა ეს ასეთი ტრაგედია და ეს შედეგები, რაც გვაქვს დღეს სამწუხაროდ? მოდით ესე ვიტყვი, რომ მე ვფიქრობ, რომ ქართველებს ძალიან გვაკლია კოოპერაციის მომენტი.
არ ვიცით ურთიერთმოსმენა ხოლმე და როდესაც მე ვილაპარაკებ აქ ზოოპარკის გარშემო დატრიალებულ თემაზე, იმიტომ რომ მე იქ ვიყავი ჩართული და რეალურად რასაც ვხედავდი იმაზე დაყრდნობით გავაკეთებთ კომენტარს, რომ როდესაც ორი სამსახურია, ერთმაიცის ერთი საქმე და მეორე მითის მეორე საქმე და აქ არის საჭირო კარგი კოოპერაცია. ზოოპარკმა ძალიან კარგად იცის თავისი ცხოველების ქცევა და რომელი არის დასაძინებელი და რომელი არის მოსაკლავი. და ამიტომ, როდესაც სპეცდანიშნულების რაზმი არ უშვებდა ვეტერინარებს, გინდა თანამშრომლებს, იმ ადგილებში ეს იყო ძალიან დიდი შეცდომა. იმიტომ რომ იმათ შეეძლოთ სწორად შეეფასებინათ სიტუაცია და თუ რამე მოხდება და სპეციალიზმის დახმარებით ამოეღო ცხოველი. და ჩემი მე რასაც უყურებდი, ძალიან ბევრი ცხოველი დაიღუპა არაფრის გამო. და ყველა ბევრი საყვარელი ცხოველი იყო, რომელიც საზოგადოებას უყვარდა და რატომღაც ჩათვალეს, რომ ეს არის საშიში. ამ ქაოსში მოხდა ისე რომ რა ქვია არ მიეცა საშუალება კარგად ორიენტაცია ზოოპარკის თანამშრომლებს და მე ვფიქრობ მაგიტომ დატრიალდა შემდეგ ტრაგედია. კი ბატონო, აქ მინდა გითხოთ იმ ტერიტორიაზე, რომელზეც ახლა თქვენ საუბრობთ და კადრებშიც ნახა მაყურებელმა, იმ ადგილებში ახლა კორპუსების მშენებლობა მიმდინარეობს. ამაზე რა შეგიძლიათ რომ გითხრათ, იმიტომ რომ მე ზუსტად ვიცი, იქ არის ერთი მონაკვეთი, ანუ ეს რაღაც ერთ ტერიტორიაზე არის ორი მონაკვეთი, ერთმანეთზე ანუ ასე ვთქვათ, მიბჯენილია, გააყოფილი არ არის, ერთ ადგილას მშენებლობა შეიძლება, მეორე ადგილას არა და იქ სადაც არ შეიძლება, იქაც მიდის ახლა მშენებლობა. თქვენ რა იცით ამაზე, როგორ შეაფასებთ რამდენად მიზანშეწონილია ზოგადად იქ? მე ვხედავ, რომ არის მშენებლობა იმ ადგილას, სადაც პოტენციურად შეიძლება კიდე ერთი ღვარცობი წამოვიდეს და წაალეკოს იქაურობა. ეს აბსოლუტურად დაუშვებელია, მე ვფიქრობ, დასახლება იმ ადგილებში, სადაც ესეთი ტრაგედია განმეორდა, ეს განმეორდა, მანამდეც იყო, რა ქვია, ღვარცობი თბილისში, ეხა განმეორდა, როდის განმეორდება კლიმატის ცვლილებასთან კავშირში ეს ყველაფერი, იმიტომ რომ კლიმატის ცვლილება იწვევს კატასტროფების რაოდენობის და სიხშირის მატებას, ხო? აქედან გამომდინარე, უნდა ველოდეთ არა 30 წელი შესაძლებელია ამ კატასტროფას, არამედ შეიძლება 20 წელი და წინ დაუხედაობა, როდესაც გაიცემა ნებართვა საცხოვრებელი სახლის იმ ადგილას მშენებლობა, სადაც ძალიან რამდენიმე წლის წინ ტრაგედია დატრიალდა. მე ვფიქრობ, რომ აქ უნდა გაშენებულიყო დიდი დასასვენებელი პარკი და ყოფილიყო მწვანე სივრცე, რომელიც ასე აკლია თბილის და ამდენი ხალხი მოითხოვს მწვანე გარემოს. კი ბატონო, და ვიმედოვნებ, რომ ზოოპარკსაც მალე გადაიტანენ იქ, სადაც დაპირება არის გაცემული. ბევრისთვის 13 ივნისი აქტივიზმი, ასე ვთქვათ, უპირობოდ ერთად დგომის სიმბოლოდ იქცა. 13 ივნისიდან დაიწყო, ასე თუ შეგვიძლია ვთქვათ. თქვენ როგორ ფიქრობთ, ასია ეს? ვეთანხმები ამ მოსაზრებას, იმიტომ რომ მე რაც ვიხილე ახალგაზრდების შეკრულობა და ერთიანად მუშაობა ამ სტიქიის შედეგების გამოსასწორებლად, მე ვფიქრობ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი წინსვლა ჩვენი საზოგადოების, როდესაც მოხალისეობრივად ახალგაზრდები ცდილობენ დაეხმარონ თავის დედაქალაქს იმისათვის, რომ ეს სტიქიური უბედურების შედეგები გაუნებელყოფონ. ბატონო, და მე იყო არაერთი აქცია, ვთქვათ, ეს ტრაგედია გახდა ბიძგი იმისა, რომ ეს ადამიანები გარეთ გამოსულიყვნენ, იყო ბასიანის, იყო იქ ნარკოტიკების ლიბერალიზაციის, უბრალოდ მარიხუანის ლიბერალიზაციის და ასე შემდეგ და შემდეგ იყო 20 ივნისი, სადაც თქვენ კიდევ ერთხელ და ხელახლა გაგიცანით და ამიტომაც ვთქვი თავში, რომ ივნისი ჩამოყალიბდა ერთგვარი სამოქალაქო აქტივიზმის თვედ ამ ქვეყანაში, ამ ქვეყნის თანამედროვე ისტორიაში.
შესაძლებელია, დიახ. მე ვფიქრობ, რომ ახალგაზრდობა ძალიან ყოჩაღია და ძალიან აქტიურობს ამ მიმართულებით და მათი ეს აქტიურობა არაფრით არ შეიძლება რომ არ შევაფასოთ შესაბამისად და არ შეიძლება რომ მადლობა არ გადაუხადოთ რომ ისინი ცდილობენ უკეთეს რა ვქვია ქვეყანაში იცხოვრონ. კი ბატონო და აი სხვადასხვა სტატიაში მე ამოვიწერე ვკითხულობთ თქვენზე ლორდ-კიფანიძემ 2015 წლის 13 ივნისის სტიქიის დროს ზოოპარკიდან გაქცეული ბეჰემოტი ბეგი საიმობილიზაციო პრეპარატით უსაფრთხოდ დააძინა და ეს შემდეგ მოხდა National Geographic-ის ყდაზე. და შემდეგ ვკითხულობთ უკვე მოგვიანებით რამდენიმე წლის თავზე 20 ივნისის აქციის საქმეზე ჯგუფური ძალადობის ბრალდებით 25 ივლისს დაკავებული 4 ადამიანიდან ერთ-ერთი საველე ბიოლოგი ბეჟან ლორდ-კიფანიძეა. რა ერთიანებს ამ ორ თარიღს თქვენთვის? არ ვიცი, საზოგადოებრივი აქტივობა ალბათ. ყოველთვის როდესაც რაღაცა საპროტესტოა, მე ვფიქრობ, უნდა გამოვიდეთ და ჩვენი აზრი ვთქვათ და დავაფიქსიროთ ის პროტესტი, რაც 20 ივნისს მოხდა. ეხლა მე ვფიქრობ, რომ არავინ არ დატოვა გულგლირი, მიუხედავად იმისა, რომ როგორ აფასებს ამ იმას, მაგრამ ის რომ ჩვენ პარლამენტში შევიდა ის დამპყრობელის პარლამენტარი და დაждდა საპატიო სკამზე, ეს იყო ძალიან დიდი შეურაცხყოფა, მე მგონი ქართველი ერის და ამის ასე უგულეყოფა არ შეიძლებოდა. და რაც შეეხება თუ აერთიანებს ამას აქაც არის სურვილი რომ დაეხმარო. ნუ ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, ჩემი მთავარი мотиваცია იყო ჩემი მეგობრების დახმარება, მაგრამ ნუ მეგობარის დახმარება ალბათ ეს საზოგადოებრივ საქმიანობაშიც გადაიზარდა მოგვიანებით და მე ვფიქრობ ეს საზოგადოებრივი აქტივობა აერთიანებს ამ ორ მოვლენას და რა ვიცი. კი ბატონო, ერთ კვირაში ზუსტად შემდეგ შაბათს 20 ივნისი არის. პირველ რიგში კითხავდით იმის გარდა, რაც თქვენ ახსენეთ, რომ ოკუპანტი ქვეყნის წარმომადგენელი შევიდა და პარლამენტის თავმჯდომარის სკამზე დაჯდა, აი რა გახსენდებათ რაღაც ადამიანურად, ემოციურად, აი რა გახსენდებათ პირველი? ნუ რასაკვირველია მახსენდება ეს დარბევა, როდესაც ხდებოდა ადამიანების დასახიჩრება, პირდაპირ სროლა, მეც იქ ვიდექი, რასაკვირველია ვაკვირდებოდი ამ მოვლენებს, მეც მომხვდა ეს რეზინის ტყვია, საბედნიეროდ იმის გამო რომ ფარი მეკავა, მხოლოდ ნაწილობრივ დაზიანდი, არის ვიცით რომ ძალიან ბევრი ადამიანი ძალიან სერიოზულად დაშავდა და მე ძალიან გული მტკივა ის რომ ყველაფერი ეს ამას ცდილობს მთავრობა წარმოადგინოს თითქოს ეს რაღაცა არეულობის მცდელობა იყო. ეს იყო სამართლიანი პროტესტი და ამ სამართლიან პროტესტზე ჯერ პასუხი არ გაუწია მთავრობას. კი და უამრავი კითხვის ნიშანი არსებობს დღემდე. ერთი კვირის თავზე, როგორც უკვე თქვი, 20 ივნისია იგეგმება საპროტესტო აქცია, აპირებთ მონაწილეობის მიღებას. დასაკვირველი. რა არის თქვენი სათქმელი ერთი წლის თავზე? არაფერი, უნდა ვიბრძოლოთ რომ იმისათვის რომ კონდეს სამართლიანი ქვეყანა, სადაც ყოველი ადამიანის სიცოცხლე არის მნიშვნელოვანი. კი ბატონო, დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის, ამ ორი მნიშვნელოვანი თარიღის გახსენებისათვის, საინტერესო პასუხებისათვის. მე თქვენ გემშვიდობებით და ჩვენი მომდევნო სტუმარი იქნება დევი ჭანკოტაძე 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის გმირი. მე შევეცდები მოკლე ბიოგრაფია გაგაცნოთ მის შესახებ. დევი ჭანკოტაძე საქართველოში აერაღებულ ძალებში 91 წლით დამსახურებდა. ჭანკოტაძე მეთაურობდა პირველი საარტილერიო ბრიგადას, მთავარსარდლის რეზერვის საარტილერიო ბრიგადას და 2004 წლებში იყო საქართველოს შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის უფროსის პირველი მოადგილე. 2004 წლებში კი სამხედრო წარმომადგენელი დსთ-ს ქვეყნების სამხედრო თანამშრომლობის საკოორდინაციო შტაბში. 2005 წელს დაითხოვეს სამხედრო სამსახურიდან, ხოლო 2007 წელს ისევ დააბრუნეს და 2008 წლის ომში იყო სახმელეთო ჯარების საარტილერიო ბრიგადის მეთაური. 2008 წლის აგვისტოს რუსეთ-საქართველოს ომის შემდეგ დაინიშნა საქართველოს შეიარაღებული ძალების გაერთიანებული შტაბის უფროსის მოადგილეს. 2009 წლის მარტიდან კი შეიარაღებული ძალების გაერთიანებული შტაბის უფროსი გახდა და ამ პოსტს იკავებდა 2012 წლის 8 ოქტომბრამდე. მას მიღებული აქვს 3 ძალიან მნიშვნელოვანი ჯილდო, ეს არის ვახტანგ გორგასლის მესამე ხარისხის ორდენი, სამშობლოს ერთგულებისა და თავდადების პირველი ხარისხის ნიშანი და 2008 წლის მიღებული ჯილდო
უმციკლო სამსახურისათვის თავდაცვაში და ესეც პირველი ხარისხის მედალი არის. ჩვენ ახლა შეგვიძლია მაყურებელს შევთავაზოთ ის თუ რა ილაპარაკა თავდაცვის მინისტრმა გუშინ საქართველოს პარლამენტში გენერალ დევი ჭანკოტაძეზე და შემდეგ მასთან ერთად დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში. პრეზიდენტის მიმართ გაისმა არაერთი ბრალდება, ცილისამება, დაუსაბუთებელი ყოველგვარი საფუძველს მოკრებული. საუბარი იყო იმაზე, რომ თითქოს ქალბატონის სალომეს არჩევის შემთხვევაში მოხდებოდა ჩვენი გმირი ჯარისკაცების ჰააგაში გასამართლება. გავიდა მაშინ 2 წელი თითქმის და ჩვენ ვხედავთ, რომ არავითარი არც მოხდება ეს. მაშინ როცა აღნიშნული პირები, კერძოდ გენერალი ჭანკოტაძე თუ არ ვცდები, ძალიან სამწუხარო რომ იგი სამხედრო ფორმით გამოცხადდა და გააკეთა პოლიტიკური განცხადებები, პოლიტიკური შინაარსის განცხადებები, ეს ხო პირდაპირ ცდილობა ჯარის პოლიტიზირების. არ დაუშვებთ ჯარის და ჯარისკაცების პოლიტიზებას. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ჩვენი სტუმარია დევი ჭანკოტაძე. ბატონ დევი, დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. უსმენთ ირაკლი ღარიბაშვილს ერთად. გაქვთ თუ არა სამხედრო ფორმის ტარების უფლება და ასე განცხადებების გაკეთების უფლება? რა თქმა უნდა, მაქვს ფორმის ტარების უფლება მე მომცა ქართულმა ხალხმა და ესე იგი რა თქმა უნდა, როცა მოქმედი გენერალი ხარ, პოლიტიკური განცხადების უფლება არ აქვს, მაგრამ როცა არ ხარ მოქმედი, შეგიძლია ნებისმიერ დროს ჩაიცვა ფორმა და ნებისმიერი განცხადება გააკეთო. სხვადასხვის მინდა ვთქვა, რომ მე როცა გამოვიდი ფორმით და განცხადება გავაკეთე, ეს განცხადება გავაკეთე მიმართებ მთლიანად საქართველოს და არა ჯარს, ეგერთი. მეორე, იქიდან რომ ჯარის თემა საერთოდ ძალიან ფაქიზია, გასაფრთხილებელია. ყოველთვის აი ჩემ ინტერვიუში თუ ნახავთ, ანალიზს გააკეთებ, არასდროს არც გვარს ვასახელებ, არც წოდებას. იმიტომ რომ არ მინდა რომ რაღაცა ზიანი მიუყენო ჩვენ ჯარის ავტორიტეტს. არ მინდა ზიანი მიუყენო ჩვენ ჯარისკაცს და ოფიცერს. ეს ძალიან დიდ საქმეს აკეთებენ ყოველდღურად ქვეყნის სადარაჯოზე დგანა და ამ სტუდიიდან მინდა ძალიან დიდი პატივცემა უთხრა. რაც შეეხება ახლა პოლიტიკურ გადაწყვეტილებას, შენ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას, მე ვიცი რომ შეკითხვა იქნება ალბათ, დიდი ალბათობით. ეს გადაწყვეტილება მივიღე და მაგის უფლება, როგორც კონსტიტუციით, ეს კანონიერად და მორალურად, იმიტომ როცა მე ვიყავი ჯარში, დაბრუნდი ჯარში 2007 წელს, 2012-ში წავედი ჯარიდან. აი მაგ პერიოდში მინდა ვთქვა, მიდიოდა ჯარის მშენებლობა, რეალურად მიდიოდა ჯარის მშენებლობა. ჯარისკაცს დაემგზავრა. არასდროს არ ედგა ეგეთი პრობლემები, როგორც არის ბატინკები, საჭმელი, შეიარაღება და ასე შემდეგ და თუ არა 2008 წლის ომი, 2 წელიწადში შემოგვიყლებოდა ბოლომდე პროფესიონალური ჯარი, კარგად შეიარაღებული, თავსებადი ნატოსთან და რაც თავია კონტრაქტის საფუძველზე გაკეთებული ჯარი იქნებოდა. სხვადასხვის მეორე მიზეზი რაც გადაწყვეტა ჩემი ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკაში მოსვლა, ეს არის ის, რომ მაშინდელი უმაღლესი მთავარი სარდალი ბატონი მიხეილ სააკაშვილი ჯარის გვერდით იდგა მთელი აი ამ ომის პერიოდში. მე ვნახე პირადად მაგის გადაწყვეტილება, მაგის მოქმედება, მაგის სულისკვეთება. ეს ზუსტად აი მის შეზღუდვისთვის ვარ მე ჯარში და ვიცი რომ ეს კაცი არასდროს როცა ჩვენ მოვალთ ხელისუფლებაში, არასდროს არ გადაუხებ დასავლურ კურსს არ გადაუხებ და ვეცდებით რომ რაც შეიძლება მალე ავაშენოთ საქართველოში დემოკრატია. ეს არის თქვენი მთავარი მიზანი პოლიტიკაში მოსვლისა? რა თქმა უნდა, არის მთავარი მიზანი პოლიტიკაში მოსვლისა. მე მინდა კიდე ერთი რამე დავამატო, ყველამ გაიგოს, რომ 2012 წლიდან ვარიდებ მაქსიმალურად კონტაქტს მოქმედ ჯარისკაცთან, ოფიცერთან, გენერალთან. იმიტომ რომ ვიცი რომ მე შეიძლება შევუქმნო მაგ ჯარისკაცს, სამწუხაროდ ჯარისკაცს, სერჟანტს და ოფიცერს და გენერალს
პრობლემა, საკარიერო პრობლემა აქვს ხელოვნებაში. ამიტომ არც კონტაქტი პირადი, არც სატელეფონო ზარები, ლაპარაკები მაქსიმალურად ვარდებ თავს. ეს იმიტომ ხდება, რომ თქვენ 2012 წლიდანვე ფიქრობდით პოლიტიკაში მოსვლას თუ მხოლოდ იმ მიზეზით, რაც უკვე ახსენეთ? მე ვფიქრობდი 2012 წლიდან პოლიტიკაში მოსვლას. და თქვენი კავშირი, რომ დავაზუსტო ჩემი კითხვა, ნუ თქვენ თუ თქვათ ვინმეს მოქმედი პირიდან თავდაცვის თქვენი შეკითხვა, მე 2018 წლამდე არ ფიქრობდი პოლიტიკაში მოსვლას. წონარად ვიყავი პენსიაზე, მაგრამ რომ ნახე რომ უკვე დააყენეს საპრეზიდენტო კანდიდატად დააყენეს ეგეთი ადამიანი, რომელიც პირდაპირ მე ჩემზე თქვა პირდაპირ რომ მე როგორც არტილერიის ბრიგადის მეთაური ბომბავდი თურმე მძინარის ყინულს. ანუ პირდაპირ ჩემზე ისრები გადატანილი თქვა ჩვენ ჯარზე და ჩვენ სახელმწიფოზე რომ ჩვენ დავიწყეთ თურმე ომი, როცა თელი სოფლიო ამბობს რომ ჩვენ დაწყებული ომი არ არის. რა თქმა უნდა, მაშინ უკვე იძულებული ვიყავი, გამოსული ვიყავი და ჩემი პოზიცია დამიფიქსირებინა რომ ეგეთი ადამიანი, რა თქმა უნდა, არ შეიძლება იყოს ქვეყნის მთავარსარდალი, ჩემთვის ახლა პრეზიდენტი არა, მთავარი არა, მთავარსარდალი. მაგ შემთხვევაში. და რაც სამწუხაროდ გამართლა ჩემი სიტყვები, პირველი რაც გააკეთა ეს იმდენი ცუდად ილაპარაკა ჩვენ ჯარზე, ანუ ჩვენ ჯარი არ გვეყოლება. ჩვენ არ ყავს ჯარი და არც გვეყოლება. და შემდეგ თავდაცვის მინისტრმა გუშინ სცადა რომ გამოსარჩუნებოდა, ასე ვთქვათ. არ ვიცი. სასწავლოებს რაც მე მახსენდება ახლა, ხო? ამის გარდა ეს ხააკის ტრიბუნალზე მე მინდა ახლა განმარტება გავაკეთო, რაც რამდენიც მე ინფორმაცია გამაჩნია. თავიდან იყო ძალიან ცუდი სიტუაცია, იმიტომ რომ გვაბრალებდნენ, პირდაპირ გვაბრალებდნენ ომს. მთელი ეს გამოძიება, ეს პროკურორის პენსუდას ჩამოყვანა, სოსის სამართლის პროკურორის სხვადასხვა ჩამოყვანა. რომელსაც გადასცეს მაყურებლისთვის, რომ უფრო გავახსენოთ და გასაგები იყოს კონფიდენციალური დანართი, რომლის საფუძველზეც მათ 160 გვერდიანი. მე ვიცი, ესე იგი მოხდა კორექცია, ეგრე ვთქვათ, ჭყალებში, ხო და იმედი მაქვს, რომ სწორი საბუთები და სწორი ინფორმაცია არის მიწოდებული ხააგის ტრიბუნალზე. მე ვიცი, რომ 1-2 თვეში დადგენილება ჩამო. 2-3 თვეში უკვე ასე? ალბათ კი. გაქვთ ეს ინფორმაცია თუ ვარაუდობთ? ვარაუდობ. ინფორმაცია არა, დიდი ალბათობით ჩამო. კი ბატონო. იმედი მაქვს, რომ ყველაფერი წესრიგში იქნება. თქვენ სალომე ზურაბიშვილი რადგან ახსენეთ, უნდა გავიხსენოთ. ჩვენ შეგვიძლია მაყურებელს კიდევ ერთხელ მოვასმენინოთ, რა თქვა სალომე ზურაბიშვილმა თავის დროზე ჯართან დაკავშირებით და მე კითხავთ, მაშინაც გაგაკრიტიკეს, როცა მას პრეზიდენტად ირჩევდნენ, თქვენ გავრცელეთ მიმართვა და მაშინაც იყო კრიტიკა, რომ არ შეიძლება განცხადებებს აკეთებდნენ პოლიტიკურ განცხადებებს სამხედრო ფორმაში. ხომ არ გინდათ რომ დღესაც უპასუხოთ ამაზე კიდევ ერთხელ? მე ხვდები, სადაც მიყავთ თქვენ ეს საუბარი. მე ერთ რამე და ვთქვა თქვენ მაყურებელს და საქართველოს რომ როცა გენერალი არის მოქმედი, რა თქმა უნდა პოლიტიკური განცხადება არ უნდა გააკეთოს, მაგრამ როცა მოქმედი არ არის, აქ ფორმის ტარების უფლებაც, პოლიტიკური განცხადების გაკეთების უფლებაც. ამის მაგალითები არის მთელ სოფლიოში, დიდ ბრიტანეთში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, საფრანგეთში, გერმანიაში, კი ბატონო, მაგალითად ამერიკაში რაც მახსენდება უცბად, ეგეთი არის გენერალ პეტრიუსი, ოფიციალური ავღანეთის ჯარების სარდალი, მე ცენტრალური სადაზვერო დეპარტამენტის უფროსი, სხვა ფორმაში გაკეთებული პოლიტიკური განცხადებები, გენერალი მაისი, რომელიც ბოლო თანამდებობა იყო თავდაცვის მინისტრი, გენერალი გახდა თავდაცვის მინისტრი. ფორმაში იყო გამოსული პოლიტიკურ განცხადებას აკეთებდა, ეს მიღებული წესია მთელ დემოკრატიულ ქვეყნებში და რატომ აი ეგრე ვთქვათ, რომ უკვირთ ზოგიერთებს, ჩამოდი ვერ მოდის. კი ბატონო, თქვენ გაქვთ ასეთი განცხადების გაკეთების უფლება, ვნახოთ თუ აქვს პრეზიდენტს და მთავარსარდალს ასეთი განცხადების გაკეთების უფლება, რომელსაც ახლა ჩვენ მაყურებელს ვთავაზობთ. არც ჯარი გვაქვს, არც იარაღი და არც გვექნება. არც ის ეკონომიური ძალიან დიდი პოტენციალი, რომ უცებ დავიპყროთ თუნდაც რეგიონი. ეხლა რომ რეგიონზე იყო დაპყრობა, არ ვიცი. რას ფიქრობდა და რეგიონზე ლაპარაკობდა, შემამდე გავგებარეთ ჩემთვის, მაგრამ ჯარი არ აყავს და არც გვეყოლება და ფული არ აგვაქვს, ნუ ეს
კი ბატონო, აი რა ჯარისთვის, ჯარისკაცებისთვის რა გზავნილი არის ეს მთავარსარდლისგან თქვენი აზრით? გზავნილია, რომელიც პირდაპირ საბრძოლო სულისკვეთებას აქვეითებს, პირდაპირ. ამის გარდა კიდე მე ბევრი რამ შეიძლება ვთქვა, მაგრამ ვიტყვი გენერლების დარიგება, გენერლის წოდების დარიგება მარცხნივ, მარჯვნივ, მათ შორის სამოქალაქო პირისთვის გენერლის მინიჭება, არ ვიცი, ეს რა სასწაული მე მგონი მარტო ზიმბაბვეში და ჩრდილოეთ კორეაში ხდება ეგეთი რაღაც. ეს რა არის? აი აბიტურიენტი რომელიც აბარებს გამოცდას სამხედრო სასწავლებელში, აკადემიაში. ეგ 18-19 ბიჭი უკვე ფიქრობს, რომ 2 წელიწადში გავხდები ლეიტენანტი, თქვა, 3 წელიწადში კაპიტანი, 4 წელიწადში ვიცე-პოლკოვნიკი, მაიორი, 4 წელიწადში ვიცე-პოლკოვნიკი და ასე შემდეგ. რა, ანუ დალაგებული აქვს თავის ჭკუაში აქვს დალაგებული თავისი სამხედრო კარიერა. პლუს ამას თავის განათლების ამაღლების სქემაც აქვს და ანუ პირველი ეტაპი არის სამხედრო აკადემია ჩვენი, მერე უკვე მიდის საშუალო დონის აკადემია და მერე ომის კოლეჯი და ასე შემდეგ. ანუ ნაბიჯ ყველა საფეხური უნდა გაიაროს, ლეიტენანტად დაწყებული მისული უნდა მიიღოს მისული პოლკოვნიკამდე, უნდა ქონდეს შესაბამისი გამოცდილება, შესაბამისი განათლება და კაი იქნება რომ საბრძოლო მოქმედებაში ქონდეს მიღებული მონაწილეობა და პლუს ამას ავტორიტეტი რა თქმა უნდა. თუ ეს 4 დახასიათება ამ ადამიანს არ გააჩნია, ნახოთ გენერლის წოდების მინიჭება, აი როგორ გითხრათ, აი სურვილს უკლავს ახალგაზრდა ჩვენ ახალგაზრდებს რომ ჩააბარონ სამხედრო აკადემიაში უსამართლობის გზნობას. კი ბატონო. რადგან აი ამ პრობლემებზე ვსაუბრობთ, 75 მილიონის სეკვესტრი თავდაცვაში, რომელიც გამართლეს იმით, რომ ადრე რამდენიმე წლის წინ 22 მილიონი დოლარი ვერ აითვისა ჯარმა და ეს იყო ომის შემდეგ უშნამაზე ვისაუბრეთ ირაკლი ოქროაშვილთან ერთადაც. ასევე პრობლემა საჰაერო თავდაცვის სისტემის შეძენა ფრანგულ მხარესთან, ეს დიდი ხნის ხელშეკრულება არის, რამდენჯერმე გადაიდო და ახლაც გადაიდო 2021 წლამდე. ამ პრობლემებზე რა შეგიძლიათ რომ ვთქვათ, გარდა იმისა, რომ თქვენ თვითონვე ახსენეთ ფეხსაცმელის პრობლემა ჯარისკაცებისთვის, ეს რამდენად რეალური პრობლემაა, თქვენ თუ გაქვთ ამაზე ინფორმაცია? ამაზე არც ახლა შევარდნას დრო ხო არ არის, ხო ფეხსაცმელზე ელაპარაკოს მასმედიამ და რა ვიცი, ფაქტია რომ გვიწევს ლაპარაკი. არა, ნუ ძალიან ცუდია ეგ რომ გვიწევს. მე უფრო სხვა თემა, უფრო სტრატეგიულ თემას უნდა მივხედოთ. ანუ მე მგონი ოქროაშვილმა იმ ფულზე თქვა პასუხი მისცა, მაგრამ აი 75 მილიონ ლარზე ვიტყვი. როგორც მე ვიცი, ესე იგი ეს სეკვესტრია ბიუჯეტის ხო, როგორც მე ვიცი და მთავრობამ გააკეთა და შეიტანა. კორექტირება ასე ეწერა მათ განცხადებაში. სეკვესტრი თუ კორექტირება რას გინდა დაარქვით. შეიტანა პარლამენტში დასახელულად, ხო? ნუ პარლამენტმა ერე დაამტკიცოს, ხო? მე ვურჩევ პარლამენტს, პირდაპირ ვურჩევ. კი არ შეამციროს თავდაცვის სამინისტრო ბიუჯეტი. პირიქით მოუმატოს. ეხლა იმ 75 მილიონში, ესე იგი, მე მგონი 30 მილიონია, როგორც მე ვიცი, არის ის ფული, რომელიც ჩვენ გადავიხადოთ, რომ კონტრაქტი შესრულდეს საფრანგეთთან. ეხლა საიდუმლო კონტრაქტი ეხლა არა, მე საქმეს ხუშა, მაგრამ რაც საჯარო ინფორმაციიდან, წყაროებიდან მისმის, ეგრეა, მე მგონი, ხო? მაგაზე კი, გასაიდუმლოებულია ეს ხელშეკრულება, მაგრამ რაც ვიცით, არის ის, რომ ძლივს მოპოვებული არის და კიდევ ერთხელ გადაიდო. მე თამას ვიტყვი, რომ იმ გამოცდილებიდან, რაც 2008 წლის ომში იყო, რაც მივიღეთ და იმ ფაქტიდან რომ ყველაზე დიდი ზიანი და მსხვერპლი ჩვენ ჯარში გამოიწვია ზუსტად რუსული ოკუპანტების ავიაციამ. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მაშინ მოვახერხეთ და 21 საფრენი აპარატი ჩამოვაგდეთ ან დავაზიანეთ და მაგის ფაქტები გვაქვს და დაზუსტებული ეს ფაქტები, ზოგი დაზიანებული დაჯდა სოხუმის აეროპორტში, ბაბუშერაში, ზოგი ჩრდილოეთ კავკასიაში, მაზდოკი არ ეგეთ ქალაქი მაგის აეროპორტში დაჯდა. ძალიან დიდი შემოსევა იყო, ანუ როგორ გითხრათ, ესე იგი მეოთხე 58-ის ქვეითი ჯარი გველოდებოდა, არმია გველოდებოდა და ხაერში კიდე მეოთხე სახაერო არმია. ძალიან დიდი რაოდენობა და ზუსტად ეს იყო ჩვენი სუსტი წერილი. ფიზიკურად დრო არ გვეყო, რომ ჩვენ ხაერსაწინააღმდეგო სისტემა აგვეც მაგ მომენტისთვის. მოულოდნელი იყო ჩვენთვის, OSS ომი იყო ყველანაირად
ვარდებდით თავს, რომ ომში არ ჩაეთრია ჩვენი თავი, მაგრამ რაც ისე იძულებული გავხდით. ზუსტად აი ამ გამოცდილებამ გვაჩვენა, რომ პირველ რიგში პირველი პრიორიტეტი, რაც უნდა გავაკეთოთ, ეს არის ხაერ-საწინააღმდეგო სისტემის საწყობა ყველა რგოლის, ანუ დაბალი რგოლის, საშუალო და დიდი რგოლის, ანუ მე რა მაქვს ხელობაში დაბალი 3 კილომეტრამდე სიმაღლე, საშუალო 10 კილომეტრამდე და დიდი მანძილი 40 კილომეტრამდე. აი ეს სისტემა უნდა ავაწყოთ, ამაზე უნდა იყოს გადართული მთავრობის და მათო თავდაცვის მთელი მთავრობის ყურადღება. ეს პრიორიტეტი პირველი ნომერი 1 საქმე არის სახელმწიფოსთვის და საქართველოსთვის. აი ახლა მე ვხედავ რომ აი ასფალტს ერთხელ გადააგებენ, მეორედ გადააგებენ, კიპარის დარგავენ, იქ რაღაცებს აკეთებენ, ამაში მიდის ასობით მილიონი ლარი. კი ბატონო. ხო და ჩემთვის გაუგებარია რომ ამ ხელა ფულს ხარჯავენ კიპაროს, მე ხელ წინამდე კი არა რომ განწვანება მოხდეს და რაღაც სწორი გამიგეთ, მაგრამ იმ გამწვანებულ პარკში ხო ჩვენმა მოქალაქეებმა მიიერონ, ხო? თუ ხაერ-საწინააღმდეგო სისტემა არა გაყაწყობილი ხო? მით უმეტეს როცა ჩვენ გვქონდა ფაქტობრივი ემბარგო და ვთქვათ ეს შანსი უნდა გამოგვეყენებინა სწორედ ამ მიზნებისთვის, რაზეც თქვენ საუბრობთ. რუს ოკუპანტებმა მოახერხეს მაგ პერიოდისთვის და ძირითადად მომწოდებლები ვინც იყო ჩვენი ქვეყნისთვის ისრაელი, ევროპის ქვეყნები, ამერიკის შეერთებულმა რაღაცნაირად მოახერხეს რომ 2002 წლის მერე ძალიან გვიჭირდა თანამედროვე იარაღის შესყიდვა. ამიტომ ამბობ ფაქტობრივ ემბარგოს კონjunktურის პოლიტიკური კონjunktურის გათვალისწინებით. კი ბატონო. მაგრამ არსებობს ეგეთი ცნება რომ არაოფიციალური ემბარგო. კი, კარგად ხვდებიან, გეფერებიან, კი გავაკეთებთ, მაგრამ რეალურად წელავენ დროს და რა თქმა უნდა პირველი შანსი ჩვენ გავუშვით 2012 წელს, როცა სახელმწიფო მდივანი იყო ჩამოსული. ჰილარი კლინტონი იყო ჩამოსული და მაშინ როგორც მე ვიცი, მოლაპარაკება შედგა. ჩვენთვის საჩუქრად უნდა გადაეცათ ხაერ-საწინააღმდეგო კომპლექსი ხოუკი, საკმაოდ კაი კომპლექსია და რაღაცა სხვა ტიპის ტექნიკა, მაგრამ რატომღაც ჩავარდა ეს ხელშეკრულება, მე როგორც ვიცი დაიწყეს ამ ფრანგული კონტრაქტის შესრულება, ამ კონტრაქტის შესრულებას მე როგორც ვიცი ორი მინისტრი შეეწირა, ანუ ვერა და ეხლა კიდე აი სეკვეტრით რა ქვია თუ კორექტირება თუ რა ქვია ამას ბიუჯეტს სეკვესტრი ხო აი ამის საფუძველზე ამრალებენ პანდემიას და კიდე ერთი წლით გადადეს როგორც მე ვიცი ამ კონტრაქტის შესრულება. რატომ აკეთებენ ამას? მე მინდა გავაფრთხილო პარლამენტის და მოვითხოვო რომ არავითარ შემთხვევაში ეს არ გააკეთო. არავითარ შემთხვევაში, იმიტომ წელიწადს მნიშვნელობა კი არა, ყოველ დღე მნიშვნელობა. ყოველ დღეს აქვს მნიშვნელობა. ჩვენ ეგეთი მტერი ვყავს ჩრდილოეთით, რუსი ოკუპანტი, პუტინის რუსეთი. რომ ნებისმიერ დროს შეიძლება გადმოაფრინოს თვითონავები, გვესრულოს რაკეტები. დაგვაზიანოს, როგორც მშვიდობიანი მოსახლეობა, მშვიდობიანი ქალაქები, ასევე სამხედრო ბაზები. ამიტომ ყოველ დღეს აქვს მნიშვნელობა. ზუსტად ამიტომ ვამბობ, კი არ უნდა შეამციროთ თავდაცვის სამინისტრო ბიუჯეტი, მოუმატოთ ფული. პირიქით უნდა მისცეთ. აქ პანდემია არაფრის შუაში არ არის. არც გზის დაგება, ასფალტის დაგება, არც კიპაროსების გამწვანების გაკეთება და ასე შემდეგ. აიღეთ იქიდან ფული ნებაიბოძით და გადაისროლეთ საქართველოს თავდაცვის სამინისტროში. კი ბატონო, რადგან 2008 წლის ომზე ვსაუბრობდით, ასე ვთქვათ, რეგიონულ პოლიტიკურ ჭრილში რომ შევაფასოთ ეს მოვლენა, რა გავლენა ქონდა ამას ვთქვათ რუსეთის სამხედრო საგარეო ქმედებებში, ხომ არ გახდა ვთქვათ უკრაინის ტერიტორიის ნაწილის ოკუპაცია, შემდეგ ასე ვთქვათ განმაპირობებელი, რომ იქაც ის მოხდა, რაც მოხდა და ეს იმიტომ ხო არ მოხდა, რომ ჩვენთან ასე ვთქვათ რუსებს გაუვიდათ. გაუვიდათ, სამწუხაროდ გავუვიდოთ, შეძლეს ეგრე იმუშაოთ საერთაშორისო დონეზე, რომ აი იგივე ხააგის ტრიბუნალი, იგივე სხვა ეგეთ შეკითხვები ტალევინის დასკვნა და ასე შემდეგ შეძლეს, ხლა არ ვიცი როგორ შეძლეს დიდი ალბათობით ფული გადაიხადეს და ზუსტად შედეგია ის, რომ აი გარკვეული პერიოდის შემდეგ ზუსტად იგივე ჩაიდინეს რუსებმა უკრაინაში. ზუსტად იგივე.
კი ბატონო, და ამიტომაც არის მნიშვნელოვანი სამხედრო და პოლიტიკურ ჭრილში ჩვენი და უკრაინის სტრატეგიული პარტნიორობა. როგორ ფიქრობთ, ხა თქვენ უკვე პოლიტიკაში ხართ, რამდენად სარფიანად იყენებს ამას საქართველოს როგორც სახელმწიფო და მისი მთავრობა? საერთოდ არ იყენებს, საერთოდ, ესე იგი, გაკვირვებული ვარ, რომ ტელევიზორში ვხედავ ჩვენი ელჩი გამოიწვიეს კონსულტაციისთვის. დიახ. მეგერთი, მე უკრაინის ელჩი მიიწვიეს ახსნა განმარტებით თუ რაღაცა გავგებარეთ ჩვენც იმის მაგივრად რომ ყოველ თვეში ერთხელ მაინც თავმჯდომარეობის პირები იქით უნდა ჩავიდნენ ესენი აქეთ უნდა ჩავიდნენ რაღაც საერთო სტრატეგია დამუშავდეს ხო მათ შორის სამხედრო საერთო სტრატეგია უნდა მაქსიმალურად ეს ჩვენი პარტნიორები ევროპელები და აშშ-ები ჩავთოთ აი ამ სტრატეგიის განხილვაში ამის მაგივრად ჯერთი არ აღიარეთ ოკუპაცია, ხო? როგორც მე ვიცი. საქართველოს არ აღიარა უკრაინის ოკუპაცია. ამაზე ცუდი საქმე რა შეიძლება იყოს. უკრაინა არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი. პირდაპირ პარტნიორი. აი ჩვენ მეზობელში ვისაც უნდა ვედოთ, ეს არის უკრაინა. კი ბატონო. და კიდევ ერთხელ რომ დაუბრუნდეთ ირაკლი ღარიბაშვილის გამოსვლას, მან ბევრი ისაუბრა დეპოლიტიზაციაზე, ჯარში და ჯარის, ამის პარალელურად, როგორც უკვე ვთქვი, 20 ჯერ ახსენა დესტრუქციული ძალები და ამაში მთლიანი ოპოზიცია მოიხსენია. თქვენზე თქვა რომ სამწუხაროა რომ გენერალი ჭანკოტაძე და იქ თითქოს თქვენი გვარი დაავიწყდა, ყოველ შემთხვევაში მე ასეთი შთაბეჭდილება დამრჩა. სამხედრო ფორმით გამოცხადა და პოლიტიკური განცხადებები გააკეთა თქვა ღარიბაშვილმა. თქვენ როგორ შეაფასებდით ღარიბაშვილის ამ მთლიან გამოსვლას, თქვა გუშინდელ დღეს მისას პარლამენტში მინისტრისაც ადამიანი რომელიც ერთის მხრივ საუბრობს დეპოლიტიზაციაზე ჯარის, შემდეგ ამბობს რომ ის ვინც პოლიტიკურად ანგაჟირებულია ჯარში სათანადო ადგილს მიუჩენს, არ ვიცი ეს რას გულისხმობს და როგორ ადგილს უჩენს და მხოლოდ ოპონენტებზე საუბრობს, პოლიტიკურ ოპონენტებზე საუბრობს ამის პარალელურად თვითონ მთელი დღის განმავლობაში ნაცვლად იმისა რომ ისაუბროს თქვა სტრატეგიულ პარტნიორებზე, რა თანამშრომლობა გვაქვს, როგორ მივიწევთ წინ ნატოსთვის რამდენად შესაბამისია დღეს ქართული ჯარი და ასე შემდეგ. ნუ ეს პირველ რიგში არის ალბათ თავის ხედვა უნდა ეთქვა, როგორც ხედავს, როგორც თავდაცვის მინისტრი, როგორ ხედავს ჯარის განვითარებას, ჯარში როგორ ხედავს საფრთხეებს, ანუ ბინარი ნომერ 1 მტერი და როგორ შევანელოთ ეს საფრთხე, ან გავაუქმოთ ეს საფრთხე, ვთქვათ, მოკლედ როცა ეს საფრთხე, ესე იგი, რაც შეეხება პოლიტიზირებულ ჯარი რა თქმა უნდა პოლიტიზირებული არ არის, რა თქმა უნდა. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჯარისკაცს, ოფიცერს, სერჟანტს არჩევნების დროს არ აქვს უფლება, რომ ხმა მისცეს. რომელიმე პოლიტიკურ მოძრაობას. რა თქმა უნდა, ეხლა არც ერთი ჯარისკაცი არ გამოდის და პოლიტიკურ განცხადებას არ აკეთებს. პოლიტიზირება ქვია ეხლა იმას, რომ გამოდიან და ამბობენ, რომ აი მაგალითად მე ვაძლევ ხმას. მოქმედი სამხედროებზე მოკლედ ეხლა ვინც მოქმედი არ არის, ყველანაირი უფლება აქვს. ამიტომ მე ვერ ხედავ პოლიტიზირებას. ეხლა თუ რაღაცა თქვა 10% თუ 1%. 1%, 99 აპოლიტიკურია და ვინც 1%-ია და პოლიტიკურად ანგაჟირებული მივუჩენთ ადგილსო. თან კარგია, რომ ეგრეთ თქვა, რომ პოლიტიზირებული არ არის. რა შეეხება 1%-ს ალბათ მაგას კიდე გონია რომ მე მოქმედი გენერალია, 1% ეს მე ვარ ეთქობა. დიდი ალბათობით მე მივიღე ეგრე რომ ეს არის მუქარა. პირდაპირ მუქარა და შევარაცხობა იცით რა უკაცრავად ჩვენ მონები არა ვართ, ნაღლად არა ვართ მონები და არც ვიქნებით. მონები ჩვენ არა ვართ. ჩრდილო კორეის ჯარი და რუსეთის ჯარი. ყველას აქვს თავისი გადაწყვეტილება თავში უკვე მიღებული აქვს არჩევნებთან დაკავშირებით. და ამიტომ მუქარა და ეს კაი საქმე არ არის. ამიტომ თავდაცვის მინისტრმა უნდა აკეთოს თავის საქმე, გენშტაბის უფროსმა უნდა აკეთოს თავის საქმე, ჯარისკაცმა და სერჟანტმა თავის საქმე უნდა აკეთოს. მუქარა არავის არ გამოადგება. კი ბატონო, უნდა ვთქვა ისიც და ვაღიარო რომ თქვენ პოლიტიკაში გამოჩენას დიდი გამოხმაურება მოყვა. მათ შორის ჩემს ვიწრო Facebook წრეებშიც კი. წავიკითხე თქვენი რამდენიმე ინტერვიუ, ვრცელი, ბევრის მომცველი, საინტერესო და თქვენ ქართული ჯარის შექმნაზე საუბრობდით და თქვით რომ ჯარი გაძლიერდა 2004-2007 წლებში და ეს ნამდვილად ასეა და 2007 შევასწავლე 2007-2012. 2007-2012.
მე ვფიქრობ 2004 წლის შემდეგ გაძლიერდა ჯარი, ну ყოველ შემთხვევაში ეს ჩემი ასეთი მოსაზრება არის. და თქვენ ქართული ჯარის შექმნისათვის მადლობა გადაუხადეთ გია ყარყარაშვილს. მადლობა არ წამიკითხავს თუ ვცდები შემისწორეთ, თანამედროვე თავდაცვის მინისტრების მისამართით არ გამიგია. თუმცა ვიცი რა თქვენი დამოკიდებულება, უბრალოდ პრეზიდენტ სააკაშვილის დამოკიდებულება თქვენ და თქვენს ახლა არაერთხელ ახსენეთ, გასაგებია ეს ყველაფერი. კიტოვანიც ამბობდა რომ ჯარი მისი შექმნილი არის. ამაზე რა სიტყვა? არა, ჯარის შექმნა რა თქმა უნდა ახლა ის სიამოვნებაში დოკუმენტალურად ეს დამოუკიდებლობის შემდეგ ასე ვთქვათ ჯარის შექმნა და ძალიან აი როგორ გითხრათ, აი ნოლიდან დაიწყო. ნოლიდან დაიწყო ეს ჯერ ასეული იყო, ათეული იყო, მერე 20-ეული იყო, მერე 100-ეული გახდა, მერე ბატალიონი გახდა და ახლა ყველას რაც შეეძლო იმას აკეთებდა. მაგრამ აი შევარდნაძის დროის ჯარი არ ქონდა ჩვენ სახელმწიფოს და იმ ხალხს არ ქონდა საშუალება რომ კაი ტემპებით წასულიყავით წინ. ანუ არც სურვილი იყო, მაგრამ არ იყო. სურვილი რა თქმა უნდა იყო, სურვილი პლუს ანუ კონკრეტული ადამიანების სურვილი იყო, მაგრამ არ იყო სახელმწიფო ნება თუ როგორ აი უფრო სახელმწიფო ნება შეიძლება იყო, მაგრამ მე ვერ ხედავდი რა სახელმწიფო ნებას, ვერ ვიტყვი მე ხო სახელმწიფო ნება იყო თუ არ იყო. მაშინ ხა გეტყვი პოლიტიკური მასში არ ვიყავი წრეში გასული, მაგრამ რასაც მე ხედავდი, ეს არის ფულის უკმარისობა იყო, მაგრამ სულიერად ძალიან ძლიერი ბიჭები იყვნენ, შემქმნელი მამა შემქმნელები და მე ამას წაემატა კიდე აფხაზეთის ომი და ძალიან ჩვენმა ჯარმა ძალიან ძიმე დღეები გაიარა, მაგრამ აშკაცურად გაიარა, მე მინდა ვთქვა, როგორც 2008 წლის ომში გაძლო ჩვენმა ჯარმა და მოიპოვეს 3 დღე რომ მიეცა ჩვენ მთავრობისთვის რომ საერთაშორისო საზოგადოება აიწე ეგრე ვთქვათ, თავის განცხადება გაეკეთებინათ ამ ოკუპაციის წინააღმდეგ, ზუსტად ეგრე მაშინ რუსეთი გვეომებოდა, მე ვერავინ ვერ დამორწმუნებს რომ აფხაზეთში ჩვენ აფხაზი ხალხი გვეომებოდა. რუსეთი გვეომებოდა პირდაპირ და სხვადასხვა ტიპის სეპარატისტები. ჩრდილოეთ კავკასიიდან აფხაზეთი და აფხაზები სომხები, ეს ძალიან ის იყო, მაგრამ მარტო ის ფაქტი რომ რუსული თვითმფრინავი ჩამოვარდა ჩვენ ტერიტორიაზე ომის დროს, უკვე იმას ნიშნავს რუსული პილოტი თუ გახსოვთ. პილოტი იყო რუსი. მე მაგის ვამი გადავეცი და საბუთები გადავეცი თუ გახსოვს შევარდნაძის დროს გეუბნეთ აფხაზეთის ომის დროს. ეს უკვე ფაქტია რომ რუსი გემოვიდა. კი ბატონო. მაგრამ მაშინ ეკეთად ნიღაბი მაშინ ამბობდნენ ჩვენ შვედობის მომხრე ვართ, აი აფხაზი და ქართველი ერთმანეთს ზუსტად ეგრე როგორც 2008 წელს. ქართველი და ოსი ერთმანეთს ესვეს, იქ იყო აფხაზი და ქართველი ერთმანეთს ესვეს და ჩვენ შუაში ვდგევართ. ჩვენ ამხელა ფუნქციას ვასრულებთ, აი ჩვენ შუაში დავდექით. ჩვენ არ გვინდა რომ ომი იყოს. რეალობაში სხვა არა და 2008 წელს მოხდა ზუსტად ამ ნიღმის მოხსნა. მე ყველა თემასოფლემ დაინახა რომ შვედობის ჯარი კი არ არის, ეგ არის რეალური ოკუპანტი, აგრესიული ოკუპანტი. სპათაშორის ეხლას აგზელებს ომს. მე ვთვლი რომ მე აქამდე ახლა მიუხედავად იმისა რომ მოქმედი გენერალი აღარა ვარ, მაგრამ დღესაც ომში ვარ. როგორც მე, ზუსტად ეგრე საქართველოს და ზუსტად ეგრე საქართველოს თელი საზოგადოება არის ომში. ყველანაირად გვებრძოლებიან, ესე იგი, საინფორმაციო ომით, ეკონომიკური ხერხებით. ბოლოს და ბოლოს იმას დავესწარი, რომ აი 2008 წლის შემდეგ ჩამოვიყენეს ეს გავრილოვი და ჩასვეს პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელში. საშინელება ხდება და ეს რეალურად ის ნიშნებია, რომ ომი გრძელდება. და ნუ იგზნობს თავს კომფორტულად რა, კარგად ჩამჯდარი სავარძელში, ყველა მოდა ეცოდეს, რომ ომი მიდის. და ნებისმიერ დროს შეიძლება ამ ომმა მიიღოს სხვა ფორმა, სხვა ხასიათი და პირდაპირ ინტერვენცია შეიძლება მოხდეს ჩვენი ტერიტორიაზე. კი ბატონო. ამიტომ განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, რომ აი ეს კორექტირება, ბიუჯეტის კორექტირება არავითარ შემთხვევაში არ უნდა შეეხოს თავდაცვის პირიქით. მოვითხოვ, რომ დაემატოს კიდე ფული. კი ბატონო, ვისურვებდი რომ დაემატოს აუცილებლად და სულ ბოლო კითხვას გისვამთ, ერთი კვირის თავზე დღეიდან 20 ივნისი არის, თქვენ გავრილოვი ახსენეთ, იგეგმება აქცია ისევ პარლამენტთან, მიუხედავად იმისა, რომ ის მწვანე ღობით არის, ასე ნაჭრის ღობით არის შემორაგული, აპირებთ თუ არა 20 ივნის აქციაზე წასვლას? რა თქმა უნდა, ვაპირებ 20 ივნის ვიყავი თავიდან ბოლო მომენტამდე. ნახე რაც ხდებოდა ეს უბედურება, ეს ტრაგედია, რაც დატრიალდა.
სასწაული, ესე იგი ჩვენი ხალხის ეგ დაჭრა, დარბევა, რაც სამძიმე ტრაგედია იყო ჩვენთვის და რა თქმა უნდა მივალ და ჩემს სიტყვას ვიტყვი. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, საინტერესო და გულწრფელი პასუხებისთვის წარმატებებს გისურვებთ. დღის სტუმარი ამ დროისათვის ამით დასრულებულია, ჩვენ 6 საათიანი მთავარი შემდეგ დაგიბრუნდებით.